მოგე სალმობით მეგახლავარ დავით სირდავა პოლიტიკური გადაცემა ცხელი კვირა ტელეკომპანია ახალზე. ჩვენი პოლიტიკური გადაცემის სტუმრები იქნებიან მიხალის ირემაძე პარტია ხალხისთვის ანადოლიძე, სამოქალაქო აქტივისტი ლინა დოლიძე და პარტია რეფორმატორების წარმომადგენელი მაია ქრივიშვილი. პირველ რიგში მოგე სალმობით და სამგადაო პოლიტიკურ განხილვებზე მაინტერესებს ამ დღეებში განვლილი ექს-პრეზიდენტის სასამართლო პროცესები რო შემიფასო და შემდეგ მიუყვეთ და განვიხილოთ რა პოლიტიკური რეალობაა დღეს საქართველოში და რა ელოდება ქართველი ხალხი. ბატონო მიხალის, თქვენგან დავიწყოთ, როგორ შეაფასებით ამ პოლიტიკურ პროცესს და თქვენთვის ეს პიროვნება საქართველოს ექს-პრეზიდენტი არის პოლიტიკური ტყვე თუ ეს არის ადამიანი, რომელიც უნდა ისჯეს განსაჯელის სკამზე? ბიოლოგი შემოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ქვეყანაში ბედნიერი პროცესები კარგი რომ არის, ამას ყველა ჩვენგანი ვხვდებით კიდევაც. პროცესი რომ გასამართლოში ბედნიერობს საინტერესოა ჩვენთვის, როგორც პოლიტიკის სპეციალისტების სტუდენტისთვის, იმიტომ რომ ეს არის ერთგვარი кейსი, რომელსაც შემდეგ ალბათ ბევრს ვასწავლით სტუდენტებსაც და მოსწავლეებსაც. ეს გამორჩეულია ჩვენი ქვეყნისთვის, მსგავსი პროცესი საქართველოს მერაც მაგალითად ამ მომენტისთვის არ ქონია. გამოირჩევა იმით, რომ არის ძალიან დიდი ინტერესის მქონე საზოგადოებაში, ყველა ადამიანი, ვინც კი სადმე რამე საკითხებს, ეს Facebook-ის სივრცე იქნება თუ არა მარტო Facebook-ის სივრცე, ყველა ინტერესდება ამ პროცესით, როგორ მიმდინარეობს, რა თქვა, რა უპასუხეს, რა მსჯელობა მიმდინარეობს იქ, თუმცა ამ ყველაფერს უკან ჩვენ ვქცევთ საზოგადოება, რომელიც ყველონ დაივიწყა. იყო არჩევნები, ეგრეთ წოდებული არჩევნები, რომელიც გადააგორეს სწორედ აი ამ თემის გარშემო. სააკაშვილს დაიჭერდნენ, არ დაიჭერდნენ. ბატონო, ამ თემას შევეხებ, თქვენ კონკრეტულად სასამართლო პროცესზე. ეს არის კი, მიხვდით თქვენ ლეგიტიმური ამაზე ვერისაუბრებთ. გეკნებათ შესაძლებელი მაგაზეც რომ ვისაუბროთ. აი კონკრეტულად რომ თქვენ როგორც მაყურებელი რომ უყურებთ პირდაპირ ეთერში ამ პროცესს, რა განცდა დაგეუფლოთ, რომ ეს ადამიანის სამართლება სამართლიან სასამართლოში თუ ეს არის პოლიტიკური დევნის ერთ სასამართლო სამართლიან არის ეს უკვე 9-ია, უკვე 18 წელია ასე ვამბობთ ჩვენ და მიგნეროს ეს პროცესი კიდევ. იმედი მაქვს რომ ოდესმე შევეცდებით აქტივისტები, ახალგაზრდები შევეცდებით და გავაკეთებთ იმას რომ სამართლიან სასამართლო გვექნება და ჩვენი მესამე პრეზიდენტი ის მოგწონს თუ არა, ჩვენთვის მესაგები იყო თუ არა, ან ახლა მოგწონს თუ არა მესაგებია თუ არა, ის იმსახურებს რომ განსაჯელის სკამზე იჯდეს ისე როგორც ჩვეულებრივი ფიზიკური პირი, ჩვეულებრივი ადამიანი. ის იმსახურებს სამართლიან სასამართლოს, რომელიც საქართველოში არ არის. სწორედ ამიტომ ჩვენი პარტია ამბობს და მეც მედად გქონდა ეს ინიციატივა, გქონდა ეს ინიციატივა რომ ჩამოვიყანა უცხოელი მოსამართლეები, რომელ დახმარებითაც ჩვენ გვექნებოდა იმის გარანტია სულწია რომ არავინ ჩაერეოდა ამ საქმეში. განიხილავდნენ საქმეს თავიდან ბოლომდე და ვნახავდით მიხეილ სააკაშვილი დამნაშავე იყო თუ არა და ამის შემდეგ დასრულდებოდა ეს მთელი ეს პროცესი, რომელიც უკვე დღეებია მიმდინარეობს. მადლობა ქალბატონია, თქვენ როგორ შეაფასებდით როგორც აქტივისტი თქვენთვის ეს პროცესი რას ნიშნავს? ჩემთვის სრულიად ნათელი არის და კიდევ ერთხელ დადასტურდა და თავად ბალდების მხარის ქცევებითაც დასტურდება რომ მიხეილ სააკაშვილი არის პუტინის ტყვე. პოლიტიკური პატიმარი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ ანუ ძალიან ბევრი მითი შეიქმნა ამ წლების განმავლობაში, მითუმეტეს როცა ის საქართველოსში არისო და როცა პრეზიდენტი იყო მაშინაც, რომ აი რაღაცა მითებს ქმნიდნენ, თითქოს ის იყო მონსტრი და ასე შემდეგ. და ახლა ჩვენ რა დავინახეთ, რომ ყველაფერი დავიდა რაღაც ერთ ქვითრამდე, ასე ვთქვათ, როდესაც ჰილარი კლინტონს გაუმასპინძლა ჩაიდა ამ ქალბატონო ლინა, თქვენთვის მიუღებელია ეს ბრალდებები, რომლებიც მის წინააღმდეგ არსებობს თუ თქვენთვის მიუღებელია თვითონ ეს სასამართლო ასამართლოს ექს პრეზიდენტ. აი სამართლიანი სასამართლოს პირობებში თუნდაც აი ამ ბრალდებებით გასამართლებული მიხეილ სააკაშვილი თქვენთვის თუ იქნება მისაღები? ჩემთვის საერთოდ არ არის მისაღები პრეზიდენტის გასამართლება, მითუმეტეს როდესაც ეს პრეზიდენტი არის უდიდესი პოლიტიკოსი და უდიდესი ფიგურა ქართულ პოლიტიკაში, იმიტომ რომ მან რაც გააკეთა, არ ვიცი, ალბათ ამაზე არავინ შემედავა, რომ ამდენი ჯერჯერობით არ გამოჩენილა ადამიანი, რომელიც ამდენს გააკეთებდა, შესაბამისად თუნდაც როდესაც ადამიანს აქვს რაიმე დანაშაული ჩადენილი, მას აქვს უფლება რომ სამართლიან სასამართლოში იბრძოლოს თავის სიმართლისთვის. მაშინ სამართლიან სასამართლოში დაუმტკიცონ, რომ ის არის დამნაშავე. თუმცა მაინც არ არის კარგი ქვეყნის იმიჯისთვის პრეზიდენტის გასამართლება თან ასე. რა თქმა უნდა, პრეზიდენტები თუნდაც ევროპაში نيكოლა სარკოზი მაგალითად, როდესაც ის გასამართლდა, რატოა თქვენთვის მიუღებელი ასე პრეზიდენტის გასამართლება? პრეზიდენტი არის
პირველ რიგში ქვეყნის მთავარ სარდალი, ის არის ქვეყნის სახე და პირველი პირი და მით უმეტეს, როდესაც ეს ადამიანი არის სრულიად დასავლური საზოგადოების მეგობარი და პატივსაცემი ადამიანი, მას ასამართლებს რუსული კრიმინალური რეჟიმი. აი ეს მოცემულობა არის ჩემთვის აბსოლუტურად მიუღებელი და ის ბრალდებები, რასაც მას უყენებენ, მაშინ ალბათ ქალბატონო სალმე ზურაბიშვილო წუხვარ, მაგრამ თქვენც მოგიწევთ ალბათ ირანულ მამლებზე პასუხის გაცემა და სხვა კიდევ ბევრ ისეთ რამეზე, რასაც აკეთებ და ალბათ ბევრ ადამიანს გადასწრება. ქალბატონო ლინა, რატო როგორ ფიქრობთ, აი რატო არის მის თუნდაც ჩვენი მოკავშირე ევროპისა და ამერიკის უფრო კვეთრი განცხადებები მიქაელ საკაკის პატრონობასთან დაკავშირებით, როცა ჩვენ ვიცით, რომ მიუხედავად ბრალდებებისა ის თავისუფლად მოგზაურობდა ევროპასა და ამერიკაში. ესე იგი, ეს იმის ნიშანია, რომ ის ქვეყნები ამ ბრალდებებს არ აღიარებენ. მაშინ რატომ არის ის უფრო კვეთრი განცხადები, რომ ეს არის პოლიტიკური დევნა და პოლიტიკური პატიმარი? როდესაც ბატონი მიხეილი დააპატიმრეს, იმ დღიდანვე ყოველდღიურად ძალიან ბევრი იქნებოდა ეს ევროპარლამენტარი, მსოფლიო პატრიარქი მათ შორის, ძალიან ბევრი პოლიტიკური ფიგურა უცხადებდა მას მხარდაჭერას, სოლიდარობას და ფიქრობდა, რომ ეს იყო არასწორი. რა თქმა უნდა, ისინი ახლა არ დაიწყებენ, რომ სასწრაფოდ შევარდით და გამოიყვანეთ ციხიდან. აი თუნდაც ამ ტერმინს პოლიტიკური პატრიმარი ჯერჯერობით ატომ არ იქნა გამოყენებული. იმიტომ რომ ესე იცით, ყველა დიპლომატი ესე ხისტად ვერ გამოიყენებს ამ ტერმინს სამწუხაროდ, თუმცა ჩვენ ვიცით და ჩვენ არ გვჭირდება ალბათ, ну, მე ახლა ცოტა მაღალი წარმოდგენის ვარ, ასე ვთქვათ, ქართულ საზოგადოებაზე, რომ მას არ ჭირდება შეხსენება, რომ ისი მესამე პრეზიდენტი ახლა არის პუტინის ყოლობაში. ამისთვის არ გვჭირდებოდა თქვათ რაღაც ევროპარლამენტის. ეთუნდაც ეს იქნება დამატებითი არგუმენტი ოპოზიციური ფრთისთვის. კი, რა თქმა უნდა. თქვენ ელიტის გავს განცხადებას თუნდაც ევროპის ან ამერიკის წარმომადგენლებისგან. იცით, მე ერთადერთი რასაც ველი არის მხარდაჭერა ბატონ მიხეილის და ყველა იმ პროტესტის, რასაც ჩვენ ვაპროტესტებთ. და დანარჩენი უკვე დამოკიდებული არის საზოგადოებაზე და მის ბრძოლაზე და იმაზე, რომ არ გაჩერდეს და მიაღწიოს მიზანს. ძალიან დიდმა ქალბატონ მარია, თქვენთან გადმოვაკითხვით, აი სამ პოლიტიკურ პროცესს შეგვიფასებთ, თქვენთანაც იმოვაკითხვით გადმოვალ. რატომ დუმს ევროპა და რატო არ იყენენ ტერმინს პოლიტიკურ პატიმარს, როდესაც ჩვენ ვიცით, რომ ნავალნის წინააღმდეგ უფრო ხანმოკლე დროში იქნა ეს ტერმინი გამოყენებული? მოგესალმებით და კიდევ ერთხელ მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის. ევროპა ალბათ არ აქვს სათანადოდ ის პოლიტიკურ პატიმრად პერსონის გამოცხადებას ჭირდება გარკვეული იურიდიული საფუძველიც ამავდროულად, ხო? მხოლოდ ის პოლიტიკური განაცხადი, რომ საქართველოში არის რუსული რეჟიმი, რომელიც ოლიგარქიული მართლობით არის ქართული ოცნებით წარმოდგენილი, ამაზე არ დავიწყებთ საუბარს და მტკიცებას, რომ ეს ასია და არ არის, ფაქტია რომ არის, და ის რომ ევროპა დუმს დაარაბობს, რომ პოლიტიკური პატიმარია, თუ გავხსენებთ იმ ბრალდების მხრიდან წარდგენილ ძალიან სასაცილო, მე ვიტყოდი, ბრალდებებს, რაღაცა პიჯაკების საქმე, ქვითრები. შეიძლება მიხეილ სააკაშვილი გაცილებით ძიმე დანაშაულში იყოს, ეჭვმიტანილი, შეიძლება ვითარხმი არის ბრალდებელი ორ დარც ადვოკატი, ხო, ეს რაღაცა ის რო განვიხილოთ ალტერნატიული ვარიანტი, მაგრამ ხელისუფლებას არ აწყობს, რომ საქმე იმ მიმართულებით წავიდეს, რომ მიხეილ სააკაშვილი იყოს პოლიტიკური პატიმარი, იურიდიულად პოლიტიკური პატიმარი, ასე ვთქვათ, პოლიტიკურად თვითონ ჩვენი პარტნიორი მხარეების მიერ შეფასებული, და ეს ძალიან მარტივია, რომ ეს არ არის ოლიგარქიული მართლობის ინტერესში, რომ საქართველოს მესამე პრეზიდენტი ასე მისმა პატიმრობამ ასეთი შეფასება მიიღოს. და კიდევ ბევრი ესეთი ძალიან პატარა ნიუანსებია, რომელიც საბოლოო ჯამში მივიღებთ იმას, რომ ეს არის რაღაცნაირად დუმილი ერთგვარი გაურკვეველი ჩემთვის, იმიტომ რომ ჩვენ გვავიწყდება და ჩვენ ჩავერთეთ აი ამ რაღაცა ვაქხანალიაში, რომელსაც ორივე მხარე ძალიან კარგად ამოძრავებს უკვე რამდენიმე წელია, გარშემო რა ხდება ის პოლიტიკურის ვითარება საერთაშორისო, ხო, რეგიონში და მახლობელ რეგიონებში ჩვენ არ ვიცით, არც გვინდა რომ ვიცოდეთ, გარდა საკუთარი ჯამისა, ხო? და ძალიან ცუ ხეში გამომივიდა შედარება, მაგრამ ფაქტი ჯიუტია, არც მართველი გუნდი მისგან არც მოველით ასეთ საქვეყნო დამოკიდებულებებს და ზრუნვას და არც ოპოზიცია, რომელსაც პრეტენზიები აქვს გაცილებით მეტზე. მაგრამ ოპოზიციის თავი მიზანი დღეს მათი ლიდერის განთავისუფლება, თქვენ რაზეც საუბრობთ, ეს პასუხის
გამომძგებლობა და პირადი ინტერესი უნდა იყოს ხელისუფლების, რადგან ისინი წარმოადგენენ ქართულ სახელმწიფოს და რეგიონში რო ქვეყანა იყოს სწორად და ძლიერად წარმოადგენს პირველ რიგში მათი მოვალეობაა. აი თქვენ რატო აყენებთ ერთ დონეზე ოპოზიციასა და ხელისუფლებას აი მოთხოვნაში? ოპოზიციას რა თქმა უნდა ესეთი პასუხისგებლობა არ აქვს როგორც ხელისუფლებას, ნებისმიერ ხელისუფლების და ნებისმიერ ოპოზიციის არსებობის დროს, მაგრამ მე აღნიშნე, მე მგონი ეს არის ოლიგარქიული კოლაბორაციონისტი ხელისუფლება, რომლის ინტერესში არ შედის ქართული სახელმწიფოს ღირსების დაცვა, რომლის ინტერესში არ შედის ქართული სახელმწიფოს სამომავლო პერსპექტივა. და აქედან გამომდინარე ის არ იზრუნებს არც მის სახელზე და დიდებაზე, არც მომავალ განვითარებაზე. ხო ხედავთ, იმაზე დიდი კატასტროფა, რაც დღეს ხდება საქართველოში, შუა საუკუნეებში არ ყოფილა ტყვეთას ყიდვის დროს, როდესაც დემოგრაფიული კატასტროფის წინაშე რომელ განვითარებაზე მოლაპარაკებთ, ვინ უნდა განავითაროს ქვეყანა, ხალხი აღარ დარჩება აქ ცოტა ხანში. მე მგონი ჩვენ დავრჩებით აქ ამ სტუდიაში და მეტი არავინ. აი ეს კატასტროფა დგება ქვეყნის წინაშე და წეღან სასამართლოსთან დაკავშირებით იყო აქ კითხვა და მეგობრებმა აღნიშნეს, რომ სამართლიანი სასამართლო რომ არ არის დღეს და საქართველოში, არის რა თქმა უნდა მოქმედი პოლიტიკური ძალის დამსახურება, არც ივანიშვილის რეჟიმს, რაც გასაკვირი არა რომ არ უზრუნია ამისთვის, არც მიხეილ სააკაშვილის დროინდელ ხელისუფლებას. რომ დღეს ისჯება ზუსტად იმ არ გაკეთებული რეფორმის გამო, ხო, და ამას ალბათ ჰქონდა გარკვეული მიზეზები, იმიტომ რომ ჩვენ ერთი რამე გვავიწყდება, რომ ბევრ ფრონტზე გვიწევს ჩვენს ხილ თუ ხილა მტერთან, რომელიც რუსეთის სხვადასხვა საშუალებით იბრძვის საქართველოს სახელმწიფოებრიობის წინააღმდეგ. ეს რეფორმა, სასამართლოს რეფორმა არ არის მხოლოდ და არ ცუდი სასამართლო სისტემა, ჩვენი 18 წლიანი ისტორია გაცილებით დიდია და უფრო შორეულ წარსულში, ხო, ის საბჭოთა სასამართლო, რომელიც რა იყო კაცმა არის ის, და შემდგომ პერიოდში, როდესაც ჩვენ ძალით დამხობილი კანონიერი ხელისუფლება და ძალმომრე ხელისუფლება შეგვსა ხელში, იმათ ინტერესში არ შედიოდა, იმიტომ რომ ყოველთვის არის სასამართლოს არ ქონა, მე ამას სასამართლოს არ ვეძახი, იმიტომ რომ სასამართლოს სამართლე საკუთარ თავზე გამოცადე, აი თავი მეგონა სადღაც აბსურდის თეატრში ვერ ხვდებოდი რა სიტუაცია იყო ისეთი გაუგონარი. აი ეს სიტუაცია ზუსტად არ ჭირდება არცერთ მოქმედ, არც ოპოზიციურ, ასე ვთქვათ, რო აქვთ პრეტენზიები, რომ ერთადერთი და შეუცვლელები არიან, არც ხელისუფლებას, იმიტომ რომ ყოველთვის არის პოლიტიკური სპეკულაციის საგანი სასამართლო. აი დღეს სასამართლოს და სასამართლო აძლევს შესაძლებლობას, რომ მიხეილ სააკაშვილს პირდაპირ ეთერში 2 საათის განმავლობაში მიმართოს საკუთარ ამომრჩევლს. აი ვისთვის არის ეს მომგებიანი თამაში, ხელისუფლებისთვის თუ აი ხელისუფლებისთვის რა მოგებას ხედავ და რა? აი ეს პოლიტიკური შოუ, რაც დღეს მიმდინარეობს საქართველოს საქალაქო სასამართლოში, ეს პირველ რიგში აწყობს ხელისუფლებას, იმიტომ რომ და საერთოდ ქვეყანაში უმძიმესი მდგომარეობა 40 კილომეტრი აღარ დარჩათ დედაქალაქამდე რუს ოკუპანტებს. ეს ცოცოვი ოკუპაცია რაღაცა მითიური რომ გონია ზოგიერთს. ეს ნომერ პირველი პრობლემაა ქვეყანაში და კიდევ ის რომ საშინელი სოციალური სიტუაცია უმძიმესი და აი მე ვფიქრობ რომ გადაიფაროს ამდენი პრობლემა ხელისუფლების ინტერესია პირველ რიგში არ იყოს სოციალური ბუნტი. ეს აუცილებლად იქნებოდა რომ არა სააკაშვილის სასამართლო, რომ არა თქვა მისადმი ინტერესი და ეს რა თქმა უნდა მის და შეთქმულების თეორიას გავს რაღაცა, მაგრამ მოდი ჩვენ ვიფიქროთ ყო და ვისაუბროთ, მივეჩიოთ ამას ღიად ვისაუბროთ პრობლემებზე, რომ სხვადასხვა ვარიანტები დავუშვათ, შესაძლებელია იყოს ეს ხო, შესაძლებელია და ამაზე ხშირად არის ხოლმე საუბარი და არსებობს ჩვენს ქვეყანაში საზოგადოების ის ნაწილი, რომელსაც არც ერთი მხარის არ ჯერა და არანაირი ასეთი სიმპათიები არ გააჩნია და ზუსტად ამიტომაც რომ ორივე შესაძლებელია დაუშვათ ეს ვერსიაც, რომ ისინი შეთანხმებულად მოქმედებენ. ძალიან დიდი მოვატო მიხალის, თქვენ როგორ შეაფასებდით, ეს არის შეთქმულების თეორია ორივე მხარი ამ შოუში გამარჯვებული გამოდის თუ თქვენ როგორ ფიქრობთ, რა პროცესი არის ეს, რა მოგებას ხედავთ ხელისუფლება და ოპოზიციისთვის რა მომგებიანი მხარი არის ამ სრულ პროცესში? აი პირველ კითხვაში დავიწყო კი ამაზე საუბარი და ბარემ ახლა მეორე კითხვაზე გავაგრძელებ. საერთოდ ჯამში ზარალდები ჩვენ მოსახლეობა, მნიშვნელობა არ აქვს ეს მოსახლეობა რომელიმე პარტიის სხვადასხვა თუ არა, აი ამ ორი პარტიის სხვადასხვაებს კი ზარალდებიან და დღეს ხედავთ რეალობას, რომ ყველაფერი გაძვირდა, გასამაგ და გაუთხმაგ და ფასები ყველაფრის და ამ საკითხში მიხეილ სააკაშვილი ნამდვილად მართალია, ბევრი ახსენებს ხოლმე ყველაფერი გაუარესდა და ისევ იკონტროლებდა დარჩა. კი ამ ნაწილში აუცილებლად დავითარებოდი ამ ადამიანს, იმიტომ რომ რაც დატოვა ამ ადამიანმა ისიც კიბერ შეინარჩუნეს აი ამ სისტემამ. პრობლემა, რომელიც თავიდან ბოლომდე
ადამიანის გარშემო იყო თვითონაც აღიარა ეს ეს ნაწილი ძალიან მომეწონა რომ სასამართლო რომელიც შეცვალეთ ეს რომ სასამართლოსო ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო მისთვის ეს ამის თქმა თუმცა ეს საკმარისი არ არის უფრო მეტი უნდა ისაუბროს ამ ყველაფერზე თუ უნდა ყოველ შემთხვევაში რომ აი თუ დაი თქვენ ამ განცხადებამდე განცხადება გააკეთა რომ მე აი ვერ ვისაუბრებო თუ ისე უნდა რომ შეიძლება ის პუტინის სისტემაში ამას ხონდა და უნდა კონდეს კიდევ დიდხანს განმავლობაში აუცილებელი ამ ყველაფერზე უფრო ღიად საუბარი თუმცა მხოლოდ ერთი შეტყვის თქმა საკმარისი არა მაგრამ დაწაწყებად ესეც კარგია საბოლოო ჯამში ვიღებთ რას რომ საზოგადოება დღის განმავლობაში სასამართლო პროცესი არის იქეთერ ალტიანი ქალაქი თბილისში ვეშილის და ვერკადის ვერავინ იმიტომ რომ ერთი ადამიანი საუბრობს ხედავთ იმას რომ ასაუბრებენ ორი საათზე ძალიან კარგი და მისაღებია იმიტომ რომ რამდენიმე დღის განმავლობაში მის გარეშე განეკლავდნენ საქმეს ახლა მას აქვს უფლება რომ ეს რამდენიმე წელი აინაზღაუროს და ისაუბროს რაც სულად მისაღებია მაგრამ ეს არის თამაში თავიდან ბოლომდე როგორც მიხეილ საგაშვილს ასევე ბიზნესმენებისთვის დღეს ეს ორი სახე კვლავ ეს ორი სახე დარჩა იყო ამის რეალური შანსი რომ აი ამ არჩევნებზე ჩვენ გაგვაჩინა სხვადასხვა პლატფორმები ესე იგი მოდა ანადოლი ძე თუნდაც გიორგი გახარია თუნდაც კიდევ სხვა ბევრი ახალგაზრდა პოლიტიკოსი თუ აქტივისტი მაგრამ სწორედ აი ამ ორმა დიდმა პოლოსმა ისევ თავისთავად გადაიჭირა აი ბატონო ერთი კითხვა აქვს სამ გააგრძელებთ თქვენ საუბრობთ ორ პოლოსზე და ორ ლიდერზე რომ მოსაწყავს საკმაოდ დიდი რაოდენობით ამორჩეველი აი თქვენ პარტიას უნდა გახარიას პარტია სტრატეგია რატომ არ შესწევს აი ასე როდას რატომ არ შესწევს უნარი აი ეს ხალხი თავისკენ წამოიყონს და რატომ ხელს რატომ იშვერთ აი ორი ადამიანის მიმართ მათე შეძლეს არასდროს მიდგომა მე ვფიქრობ კითხვაში არასდროს ფორმულირება იყო არავის თუ არ ვიშვერთ ხელს რეალობას ვამბობთ ისე როგორც არის აი შექმნით მესამე პოლუსზე დაგნახეთ ჩვენ მსწელობები როგორც ჩვენ კამპანიის ძოს და მანამდეც იყო ეს ხო სასახა და ამის ყველა ადამიანი ხედავს ფაქტია რომ არ დაინახა დღეს საქართველოში ეს ადამიანს ვერ შევიყვანით ხომ ასეა გუშინ სტომა გაიხსნა საქართველოში და სწორედ იქ იყავით წარმოდგენილები მთლიანი გუნდი ეს რომ ახალგაზრდა საქართველოს ჩვენ მომდევნობა და სრულდება სწორფილიყო იმ ხმებს ვერ ავიღებთ მე ნაცალადებს შემდე ხმას ვერ ავიღებთ ეს იყო შედეგი იმისა რომ ჩვენამდე ვიბრძოლეთ მაგრამ როცა შემოსავალი არ გაქვს როცა არავინ გაბინესებს და ეს ფინანსების მნიშვნელოვანია სამწუხაროდ იმიტომ რომ საზოგადოება ძალიან მრავალფეროვანია ყველას თავისი მიდგომა შეიძლება ყველას თავისი შეხვედრის ადგილი შეიძლება მაგრამ ამის რესურსი როცა გაგაჩნია შენ ხარ ბალდებული სხვა უფრო მარტივი ფორმები მოწებნო მაგრამ ხეს გაშურა კი არა ეს არის დანაშაულებრივი და ხმედება რომელსაც ეს ორი პოლუსი აკეთებს ყოველდღიურად წლების განმავლობაში და ამის საწინააღმდეგო ჩვენ ქვით პარტიებს და ახალ ინიციატივებს წარმოაჩენთ როგორც საქართველოსში ასევე საქართველოს გარეთ. აი ეს არის ჩვენი მთავარი სტრატეგია, რომელსაც დიდი ხანია უკვე დავატიკით და გავაგრძელებთ კიდევაც ამ მეთოდებით სვლას. ძალიან დიდი მოხალ ბატონო ლინა, თქვენ როგორ შეაფასებთ და აი თუნდაც ამ საუბარს რომ მიხეილ სააკაშვილს პროცესებმა გადაფარა სოციალური პრობლემები, რამდენად მისაღებია თქვენთვის ეს პოზიცია და როგორ ფიქრობთ? აი თუნდაც რეალურად მიხეილ სააკაშვილს გადაგვა ეს სოციალური პრობლემები. მოქალაქე რომელიც ყოველდღიურობაში ხედავს იმას, რომ საკმარისი თანხა არ გააჩნია, უკვე ყველაფერი გაძვირდა. რამდენად საჭიროა ეს ტელევიზიით 24 საათის განმავლობაში გაშუქება, როდესაც შენ შეგიძლიათ პირადად იგრძნო. რა შეა პრობლემა და ხალხი რატო არ გამოხატავს პროტესტს უფრო მკვეთრად და უფრო რადიკალურად? მე დანარჩენ სტუმრებისგან განსხვავებით ცოტა განსხვავებულად უყურებ ამას. მე მგონია, რომ მიხეილ სააკაშვილი კიდევ ერთხელ ამტკიცებს, რამდენად მაგარი პოლიტიკური პიროვნება, იმიტომ რომ ციხიდან მართავს პოლიტიკურ ფრის წესრიგს დღეს საქართველოში. ზუსტადაც რომ მიშაზე არის აწყობილი დღეს მთელი საინფორმაციო გამოშვებები და აბსოლუტურად ყველა, არ ვიცი, ალბათ აკვირდებით სოციალურ ქსელში, რომ ვისთანაც არ უნდა შეხვიდეთ, რომელი მხარის წარმომადგენელთანაც ყველა საუბრობს მიხეილ სააკაშვილის მოსულზე ზოგი დადებითად ზოგი უარყოფითად. ეს ხო არის ხმარება რეალო როგორც თქვენ თქვენმა მეგობრებმა გადაიფარათ სოციალური პრობლემა, აი მიშას აი ამ აქტიურობით გამოსვლეთ ხო არიფარება რეალური პრობლემები. რეალური პრობლემები არის ძალიან ბევრი, რა თქმა უნდა და ყოველთვის იყო და ყოველთვის არის სამწუხაროდ. მე ვფიქრობ, რომ ხალხს, როდესაც ისინი უსმენენ ბატონ მიხეილს, ეძლევა საშუალება, რომ მართლა შეაფასოს. 2012-ში შეცდომა ხომ არ დაუშვა, 2012-ში რაიმე მითი ხომ არ დაიჯერა და ეძლევა საშუალება, რომ დღეს ეს გამოასწოროს, რომ დღეს გამოვიდეს ქუჩაში და მესამე პრეზიდენტი დაიხსნას ციხიდან და დაიხსნას პუტინის ტყვეობიდან. ეს არის პირველი ნაბიჯი იმისკენ, რომ საქართველოში ერთხელ და სამუდამოდ რუსული ოლიგარქიული კრიმინალური ბანდის მართლობა დასრულდეს.
Да, შემდეგ მე ვფიქრობ, რომ ბატონო მიხეილმა ერთხელ გაგვაჩვენა, რომ შეუძლია რომ არის შემსრულებელი, რომ დააყენა საქართველოს განვითარების გზაზე და მისცა მას განვითარების პერსპექტივა და ვისაც სურს, მე ვფიქრობ, რომ ის რაღაცა კარგია. Потому что самдат реалурия, რომ მიხეილ საქართველოს მეორე შანსი მიეცეს იგივე იგივეს განხორციელებას. იცით, აი, ვერავისე ვერ ვიტყოდი, რომ რაღაცა მეორე შანსი შეიძლება ჰქონდეს ბატონი მიხეილის გარდა. А, მას აქვს უნარი და მე ვფიქრობ, რომ ოპოზიციის და თუნდაც ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერების უდიდესი ნაწილი ამ პარტიას უჭერს მხარს მიხეილ სააკაშვილის გამო. არა რომელიმე, არა ნუ რავის ნუ ეწყინება, არა რომელიმე სხვა პოლიტიკოსის გამო, არამედ მიხეილ სააკაშვილის გამო. აი თუ აი თქვენ საუბრობთ, ჩვენ ნახეთ, რომ არჩევნებზე 500000-ზე მეტმა ადამიანმა მისახმა მიხეილ სააკაშვილი. დღეს ის უკვე ერთ თვეზე მეტია, უკვე ორ თვეც არის ას საპატიმროში. რატო არ გამოდიან, რატო არ აპროტესტენ, რატო არ არის საკმარისი რაოდენობის ადამიანი თუნდაც სასამართლოსთან? რასაც ჩვენ ვერ ხედავთ, როდესაც მას ყავს ენ რაოდენობით, როგორც თქვენ საუბრობთ, ხარდამჭერი. სად არის ეს ხალხი? ხო, ეს ხალხი აუცილებლად უნდა გამოვიდეს, ყოველთვის მოუწოდებ, აქედანაც მოუწოდებ, რა თქმა უნდა, არ მოუწოდებ არაფერი უკანონობისკენ, გამოსვლისკენ და საკუთარი აზრის გარე დაფიქსირებისკენ. ბევრი ვიცი, ბევრთან მქონია კომუნიკაცია, ზოგს ეშინია, სამსახურის დაკარგვის, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე ვთვლი, რომ ალბათ ისინი ამ წუთას შესაძლოა ვერ ხედავენ იმოცემულობას, რომელიც მათ მისცემთ ესე ძალას, რომ ყველაფერს აღუდგნენ წინ და გამოვიდნენ, მაგრამ დროთა განმავლობაში და ძალიან მალე მე ვფიქრობ, ეს გადაწყდება სასიკეთოდ და შეიძლება არ იყოს 29 ნოემბერს, შეიძლება არ იყოს 2 დეკემბერს აქციაზე, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ხალხის რაოდენობა მე ასეთი მოლოდინი მაქვს, რომ მოიმატებს, იმიტომ რომ ჩვენ ყველანი ვხედავთ რა აბსურდშიც და საგიჟეთში ვცხოვრობთ ჩვეულებრივად. მე ვფიქრობ, რომ ამას ხალხი დაასრულებს. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონ მაიო. რატომ არ გამოდის ხალხი და რატომ არ აპროტესტებს? ჩვენ ვხედავთ აქციებს, მაგრამ ეს იმ რაოდენობის არ არის, რომ თუნდაც საკმაოდ დოზი დისკომფორტი შეუქმნას თავრობას, ან თუნდაც რაღაც მესიჯი იყოს ჩვენი ევროპელი მოკავშირეებს, რომ ხალხს არ უნდა დღევანდელი მთავრობა. რატო დუმ საზოგადოება და რატომ არ გამოდის? საკმაოდ დაიღალნენ თუ ეშინიათ? ყველაფერი ერთად შეიძლება ვიფიქროთ, რატომ არ გამოდის ამორჩეველი და არიცავს საკუთარ ლიდერს, ხო? ეს არის შეკითხვის, ასე თქვა. თუნდაც საკუთარ ხმებს ლიდერს ამ შეხვედრებში. საკუთარი ხმების დასაცავად მე მგონი არავინ არ მოუწოდებს ამ საზოგადოებას. მე მინდა ერთი რამე შევნიშნო. 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები, რომლის საშუალებითაც მართლა შეიძლებოდა რეალურად შეგვეცვალა ხელისუფლება და დაგვეგრძელებინა წინსვლას, რომელიც მართლა შეჩერდა 2012 წელს და ის რაც იყო მიღწეული, სადღაც გაქრა და წეღან აღნიშნე, არც მიკურს და არც მაშინ მქონდა მოლოდინი ამადგან, რომ რამეს შეცვლიდნენ პირიქით, იმიტომ რომ ის ხალხი, ვინც მოდიოდა და ებზოდა სააკაშვილს და რატომაც ჰქონდათ ეს პროტესტი, ეს სხვა რამის შირმა სხვა იყო და უკან სხვა იდეები იდგა, ხო? ამაზე არ ვსაუბრობთ ახლა. იმიტომ რომ ნახეთ, ეს ხელისუფლება, ხო, 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებზე არ ჩამოვიდა სააკაშვილი. ჩამოვიდა ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე, რომელსაც რეალურად არ შეუძლია შეცვალოს ხელა. რეფერენდუმს უწოდებდა თვითონ მიხეილ სააკაშვილი ნაციონალური მოძრაობა. ნუ თვითონ დაარქვა. თვითონ დაარქვა, თორე რეალურად შეასრულა რეფერენდუმი. იყო რა 50%-ის ბარიერი. ვინ მიახსენებს აი ამ შეთანხმებას? სადმე გაჟღერებულა ესეთ მაღალი ტრიბუნიდან, რომ აი ეს შეთანხმება, დაპირება, რომელიც ხელისუფლებამ ნაა, ეს ბარიერი დაძლეულია. ოფიციალურად, ნუ ძალიან საინტერესო რამეა, მე სულ ამას ვამბობ, თქვენი ტელევიზიის ეთერში ხშირად მითქოთ, რომ თუ გავაყალბეთ და თუ გაყავთ არჩევნები, მოდი ასე დავსვათ შეკითხვა, მაშინ რატო წავყევით მეორე ტურში? ანუ რა, რა გამოდის ახლა, რას ვთამაშობთ? თუ პირველი ტურის არჩევნები გააყალბდა, თუ კი არა გააყალბდა, მაშინ რატომ მიყვებით მეორე ტურში? რატო გონია ადრე ვთქვი, რომ მეორე ტურში ჩვენ ბიძნე ივანიშვილი რამის გაკეთების საშუალებას მოგცემს? 2012 წლის მერე ჩატარებული ყველა არჩევნები, თვითმმართველობა იქნებოდა, ადგილობრივი იქნებოდა, საპარლამენტო, საპრეზიდენტო, ხო ვიცით რომ ყველაფერი გაყალბდა. გაყალბება არ არის მაინც და მაინც ხმების ის ჩალენჯი ხარ არის. რას ნიშნავს ჩალენჯი ხარ? აი არ ვიცი, ვერ გეტყვით, რატომ ძალიან საინტერესო ის მოხდა, ხო, ჩალენჯი ხაში უბრალოდ. მე მაშინაც ვთქვი, ხოც ვიმეორებ, რაღაცა გაეპარათ, რაღაცა ისე ვერ გათვალით, თორემ შეუძლებელი იყო. ხო, არ ფიქრობთ რომ აი ეს პოზიცია, როდესაც
ხალხში საკმარისი რაოდენობით პროტესტი რო გაჩდება იმ რაოდენობით პროტესტი რო აი თუნდაც ის გაყალბების 5-6% რო დაიძლიოს მაშინ უკვე მეორე ტურსაც და პირველ ტურსაც ექნება აზრი ჩვენ ვისვენ პოლიტიკოსებს პოზიციას გქონ ძალიან ჯიხაში იმ რაოდენობით იყო ოპოზიციური განწყობა რო თუნდაც ის 10%-იანი გაყალბების ბარიერი დაიძლია ხო არ ფიქრობთ რომ ოპოზიციურმა სპექტრმა უნდა იბრძოლოს იმისთვის რომ აი ეს განწყობა საზოგადოებაში გაახრმავოს იცით იმ ხელა ნიჰილიზმია საზოგადოებაში მოდი ესეთ რამეს ვიტყვით რატო გონია რომ იმ ადამიანებმა რომელსაც ჩვენ გაყიდულებს ვეძახით თუ რას ვეძახით კარტოფილზე თუ არ აქვს ზოგიერთი პოლიტიკოსი გაცილებით მაღალ დიდ თანხაზე იყიდება რითი განსხვავდება კარტოფილზე გაყიდული რამდენიმე 100,000-ზე ყავს ჩვენ ეგეთი პოლიტიკოსები არა ერთი და ორი ხო რითი განსხვავდებიან ის რატო აქვთ მათ მორალური უფლება ასეთი მაღალი ტრიბუნიდან თითი უქნიონ იქ ადამიანებს რომელმაც სხვადასხვა არავინ არ იცის ვის რა პრობლემა არცერთი არ არის არ გაყიდ და მიყიდვა რაღაცა საკუთარ გაუაზრებელია თუ არ ვიცი როგორ შეიძლება საკუთარი მომავალი გაყიდო და ვიღაცას უგუნურს და საერთოდ რაღაც გაურკვეველ არსებას ჩავგდო ხელში ეს სხვა თემაა მაგრამ ნახეთ მე მაინც გგონია რომ ეს ჩალენჯი ხარ გასართობად შემოგვიგდო ივანიშვილმა თვათ ვერ დავიჯერებ ახლა რაღაცებს იმიტომ რომ გაყალბდა ყველგან ერთნაირად გაყალბა მოსყიდვა და დაშინება ოქმები შეცვლა და ყველაფერი აი რაღაცა გასართობად განწყობილი ზუსტად რაღაც მე ესეთი რაღაცა სათამაშო იმიტომ რომ შეუძლებ რატო ძალენჯი ხაში რა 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 აი და როგორ ფრანტო მაინდა რითი განსხვავდება ვიცით რომ ძალენჯი ხის მარტვილის კაცის მოსახლეობა გეტყვი სიმბოლურია ძალენჯი ხა ჩვენ ვიცით რომ ვარდების რევოლუცია აი მაინდა ეს სიმბოლო მოუგდეს ყველაფერი შესაძლებელია იმიტომ რომ სიმბოლოებს განსაკუთრებით ჩვენთან საზოგადოებისთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მაგრამ რა არის ნიჰილიზმს დაუბრუნდებით ის ადამიანები რომლებიც გამოდიან და იცა ძალიან დიდი პროტესტი იყო ხო რაღაცა ეს მუხტი იქნა მე ვფიქრობ ოპოზიციური სპექტრიდან თვითონ ჩაგდებული ხმების დაცვაზე ის რეფერენდუმი რეალურად რაც იყო და ის მოთხოვნა ასეთი მკაცრად ხელისუფლების მიმართ რომ აი რომ თქვი ეს უნდა შეასრულო არ გაჟღერებულა ხო ის და თავისთავად ეს ნიჰილიზმია იმიტომ რომ მე ვივძვი და შედეგი რა არის არასამუშაო ადგილები არაუსაფრთხოების გარანტი არასამართლიანობა აი ეს არის რა სახელმწიფოს ფუნქცია რა არის უზრუნველყოს საკუთარი მოქალაქეების უსაფრთხოება რეალობა შეიძლება როდესაც მიხალ სააკაშვილი ჩამოვიდა ხო რატო ჩამოვიდა იმიტომ რომ ის ფიქრობდა რომ მისი ჩამოსვლა იქნებოდა მეტი мотиваცია ოპოზიციური განწყობილი ადამიანი აი თუნდაც აი ნიჰილიზმის დამარცხებისთვის რატომ გონი არ იცნობდა მე ყოველთვის ფიქრობ რომ ან უნდა იცოდეს საქართველოსში მიუხედავად იმისა რომ ის მას არ ქონდა საშუალება საქართველოსში 9 წელი ყოფილიყო თუ უფრო ნაკლები არ აქვს მნიშვნელობა 8-9 წელი ადამიანები რომელთაც მასთან აქვს კომუნიკაცია უნდა ეუბნეოდნენ სიმართლეს რა ხდება საზოგადოებაში რომ არ უნდა ქონდეს და ისეთი მოლოდინი მე ადრე თქვენ გვაეთ რომ ის შესამოში შეიყვანეს მე დღემდე ამაში ვარ დარწმუნებული ეს ერთი და უბრალოდ ეს შეთანხმებული შოუა ბევრი სხვა უფრო მნიშვნელოვანი პრობლემის გადასაფარად აი ეს არის ჩემი პირადი დამოკიდება ბატონო მიხელ თქვენ როგორ ფიქრობთ ხალხში რატო ანიჰილიზმი რატო არა პროტესტებს და თქვენთვის რას ნიშნავს ჩალენჯი ხა ეს იყო თავრობის მიერ მოგდებული თუ რეალურად მანდ ოპოზიციური განწყობა იმ ხელა იყო რომ აი ეს თუნდაც გაყალბების ზღვარიც დაიძლია ერთი არ უნდა თქვა, რაც ფიქრობ სასახა და რეალობა. სააკაშვილს არავინ არ ეკუთვნის. უბრალოდ ეს დამოკიდებულება რო აქვს ბევრ ადამიანს, ან გუსხოლ. არ უსიამოვნებს ვერ ჩემი მესამე პრეზიდენტი ციხეშია, მაგრამ თუ იმსახურებს აქ იყოფნას, უნდა იმსახუროს სამართლიანად. აი ეს არის მნიშვნელოვანი, აი ეს გვიშტობა ხომ ძალიან ხშირად. მე იმას კეთდღო სააკაშვილი გარეთ იყოს, არამედ იმას ვითხოვ რომ გარეთ იყოს დამსახურებულად. თუ სასამართლო სამართლიანი იყო და ეს არ მშვენიერია როგორც პირველ გამოსვლაში ვახსენე. როგორ უნდა ფასავო სამართლიანი ამ ეტაპის ყოველ შემთხვევაში. გადაწყვეტს რომ ეს ადამიანი გამნაშავე არ არის, ის თავისთავად გარეთ უნდა იყოს. მაგრამ თუ ითება პირიქით ციხეში უნდა იყოს. აი ეს ერთი საკითხი. მეორე საკითხი. ადამიანებს მოწოდა გარეთ გამოხვიდნენ. ერთი ადამიანი დასაცავად, ჩემთვის ეს კონდეს სწორია. რომ ადამიანებს ადამიანისთვის მაგრამ მოცა დამოკიდებულება ასეთია რომ მე უნდა გადამარჩიო, იმიტომ რომ მე ვარ ყველაფერი და მე ვწყვეტ შენ დღეს და ხარ როგორ იქნები, არასწორი მიდგომა ჩემი არის. ეს ახება მიხეილ სააკაშვილს და ნებისმიერ სხვასაც. საზოგადოება გარეთ გამოვა, მაგრამ არა ვიღაცის გამო, არამედ იმის გამო, რომ დღეს მარკეტში რომ მივარ და ვეღარ იყიდე სპორტშეთლარად, ხვალ რომ მივარ და ვერც ვეღარ იყიდე საწვავს, ვეღარ ჩაასხას, ვერც სამლარად და დოლარი რომ ყოველდღე უფრო ზევით და ზევით იწევს. დენგასაკადრო პოლიტიკური დღეს ჩამომატებ და დღეს რომ უკვე რუსეთთან გვაქვს ვალი დაგორვებული აი ეს სასაცილო რაღაც რომელიც არაცნობი კი არა
შემაცვენელია, მეტი როგორ უნდა ადონეზე უნდა დავეცეთ, რომ უკვე რუსეთანაც კი ვალი გვაქვს. Ай ეს დამოკიდებული საზოგადოებაში რატომ შეიძლება დაარჩეს? Ай თქვენ საუბრობთ ხალხი გამო, ай ის განს, ай შეიძლება შეიძლება რომ დაა. Ასე მოგეთქვით, ძალიან შეგეკნოს შესაძლებლო და ай თქვენ რომ საუბრობთ ხალხი გამო, ჩვენ ვიცი რომ ოდესაც დოლარი იყო ლართა 1 და 60, 20-ზე ხალხში უკვე იყო პანიკა, შიში გამოვა გამო. დღეს უკვე 3-ს გაცდა და ხალხი მაინც არ გამოდის არა პროტესტზე. ჩვენ გადიხართ ხოლმე? სად? გარე, აქციებზე გადიხართ ხოლმე? დიახ, მე პროტესტზე. ჩვენ გვერდი მიყავთ ხოლმე აქციებზე? ძალიან ცუდი. ай ნახეთ ჩვენი დამოკიდებულება ასეთია, რომ ყოველთვის ვამბობთ, რომ გავიდეთ გარეთ, მაგრამ გარეთ არ გავდივართ. Facebook-ია ჩვენი ბაბი და ჩვენი მე პირადად გავდივარ. გავიგე, ძალიან კარგი, ვინცვისაც იმასაც ხეხება ეს კითხვა, მეცმეხება ეს კითხვა. მე გავდივარ ძალიან ხშირად, მე ვწყობდივარ ბავშვობიდანვე, რომ კავშირებში მუშაობდი და სულ აქციები მქონდა ხოლმე შრომითკვლევების საკითხზე. იქ არ ეხებოდა მიშას, გრიშას თუ სხვას, არამედ ეხებოდა ხალხთან კოლექტივს, ვისაც ჭირდებოდა ჩემი დახმარება. ასე მე დახმარება დამჭირდება, ხომ მოდის მე. უნდა ვიგრძნო, რომ ჩვენ შორის კავშირი ყოველთვის არსებობს. ეს დამოკიდებულება რომ ერთი ადამიანის გამო არ ნახეთ მარტივია ქვეყანა ჭირდება გადარჩენ ხომ ამაზე ყოველ თანხმდები გადარჩენა უნდა დაიწყოს საზოგადოებიდან და არა ზევიდან ქვევიდან ქვევიდან ზევით საზოგადოება გარეთ გადის ყოველთვის გადის უსაც მართლა აწუხებს მაგრამ არის ის მდგომარეობა რომ დღეს იმდენად დაგჩაგრა ერთმა სისტემამ ბევრი ხალხი სოფლებში იქნება თუ ქალაქებში თუ ქალაქებში იგივე დამოკიდებულება რომ 20-ზე იყიდება ადამიანი მე ამ ადამიანს ვერ ვეუბნები რომ შენ ცუდი ხარ ამის გამო იმიტომ რომ მესმის მესმის, იმიტომ რომ შეიძლება დღეს ეს 20 დარი მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყოს. და ამის გამო ის გადარჩეს. მაგრამ ერთი რაღაცა მინდა თხოვნის სახით, რომ ჩვენ დავანახოთ ამ ადამიანებს, ვიბძვით მისთვის, ჩვენ დავანახოთ ამ ადამიანებს, ჩვენ მაგათ გამო ყველაფერს გავაკეთებთ, რომ 20 კი არა 50 შემოსავალი ქონდეს უბრალოდ თავარია. შემოსავალი გავუჭო და იმედი გავუჩინო და როცა იმედზე არ არის საუბარი და მარტო ხოც რო ფულს მოიღებ და ხმავისაც გინდა მიეცი რეალურად მასე არ არის თელი კარდაკარი ავაწყე იმაზე რომ შენი ხმა შენი ძალაუფლება ფული ხო არ მქონდა თქვენ ხომეც თუ მე ლანძრადებში დავდიოდი ფეხით ყველა სათი მოვიარე მგონი რეუნებოდი ხალხს რომ შენი არჩევანი შენ უნდა გააკეთო სხვა არ უნდა გითხა სა უნდა გააკეთო მაგრამ საბოლოო ჯამში ხო ვიცოდი რომ ეს ხალხი მაინც წავიდოდა იმ თანხას აიღებდა და ხმას სხვა ფიგურებს მისცემდა საბოლოო ჯამში მე ნაწყენი მაინც ვერ დავჭი. ნაწყენი დავჭი იმის გამო, რომ ეს ხალხი უკვე ადრე დაიჩაგრა და ირწმუნა ის, რომ მე ვარ არაფერი და ჩემი ხმა არ წვეს. და ჩემი მთელი ბრძოლა იყო და გაგრძელდება კიდევ არის ის, რომ ერთი ხმა ძალიან მნიშვნელოვანი. შენ უნდა დაიჯერო შენი თავი და დანარჩენი ყველაფერი გამოვა და უკუჭაჭიც გამოვა კიდევ უცა ადამიანი და იბრძოლებს. 2003 უცდად ეგ იყო. და მაგით მომწოს მე პერიოდად გიჟდები, რომ საზოგადოება აიმაღლა ხმა. მიშა იყო თუ ნინო თუ ზურა ლიდერები იყვნენ და ამ ლიდერებმა დაინახეს არ უს სოციალური საკითხი იყო მნიშვნელოვანი. დღეს არც სააკაშვილი და არც რომელიმე სხვა პოლიტიკური ისეთი დიდი ლიდერი არ საუბრობს გარდა ანატოლიძესა იმაზე თუ რა პრობლემა აწუხებ დღეს საზოგადოებას და საუბარი არ მიდის პრობლემაზე. აი ეს არის მთავარი პრობლემა ჩვენში. ძალიან დიდი ჩვენ დასასრულს გემიდოდა და ყოველს გეკნება შესაძლებლობა რომ თქვენი სათქმელი თქვათ. აი თქვენი სათქმელიც რო თქვა და ამ კითხვასაც რო გასცეთ პასუხი. მიხეილ სააკაშვილი გასაგებია საპატენოშია და უნდა განთავისუფლოს ხალხმა ნაციონალურ მოძრაობამ თუ როგორც თქვენ ფიქრობთ. მე რა ხდება, რას თავაზობთ საზოგადოებას? აი ხვალინდელი დღე როგორი იქნება? აი თუნდაც გამოუშვეს მიხეილ სააკაშვილი, შემდეგ რა ხდება? მიხეილ სააკაშვილი როდესაც იქნება თავისუფლებაზე, თქვენ დარწმუნებული ვარ, დაინახავთ ძალიან ბევრ ვერტმფრენს შუში სასახლის თავზე. ან ჭორვილაში, სადაც იქნება ბიძინა ივანიშვილი იმწუთას, იმიტომ რომ მიხეილ სააკაშვილი არის ადამიანი, რომელსაც კატასტროფულად ეშინია ივანიშვილს. როგორც კი ბატონი მიშა იქნება თავისუფალი, ივანიშვილი არ ვიცი, ალბათ ოჯახის წევრებს არ ვიცი მოკიდებს ხელს და დატოვებს ალბათ საქართველოს. ოჯახი თქვენ როგორ წარმოგიდგენია, ჯერ იქნება თავრობის სრულება და შემდეგ გამოვა მიხეილ სააკაშვილი თუ რა გზით წარმოგიდგენია მისი გამოსვლა? როგორც კი გათავისუფლდება მიხეილ სააკაშვილი და ეს რა თქმა უნდა ამას ხალხის პროტესტიც ჭირდება აუცილებლად. ივანიშვილი როგორც კი გაიქცევა, ივანიშვილზე აწყობილი ქართული ოცნება ჩამოიქცევა. იმიტომ რომ ეს ადამიანები არ არიან ის გარშემოშეკრებილები, ისინი არიან ფულის გარშემოშეკრებილები, ივანიშვილის და რუსული ფულის და თქვენს მინდა გიყავს უფრო ერთ რეპლიკაზე, როდესაც ამბობდით, რომ მიხეილ სააკაშვილი თითქოს ასე ითხოვს, რომ მისთვის გამოვიდეთ. არა, ზუსტად მაგიტომ, რომ როდესაც ადამიანი მშიერია, მან იცის, რომ ივანიშვილი კიდევ უფრო მეტად დაამშევს.
იცის რომ მიხეილ სააკაშვილი მას შექმნის პერსპექტივა. ზუსტად ამიტომ უნდა იბრძოლოს არა მიშასთვის, არამედ საკუთარი თავისთვის პირველ რიგში. Და ვიცით რომ ერთხელ უკვე იყო ეს ადამიანი, ორჯერ იყო პრეზიდენტი, მან ეს გააკეთა, მან ააშენა, შექმნა სახელმწიფო, გამოაჩინა ის ლუკაზე და სწორედ ამიტომ უნდა იბრძოლოს ადამიანებმა და არა პერსონალურად მიხეილ სააკაშვილისთვის, თუმცა ეს ადამიანი ნამდვილად იმსახურებს რომ პერსონალურად მისთვისაც ვიბრძოლოთ. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო, თქვენ როგორ ხედავთ ხვალინდელ დღეს და რასაც ყოფილი საზოგადოებას? რა არის საჭირო რომ ხვალინდელი დღე იყოს უკეთესი? პირველ რიგში ის რომ ადამიანებმა სულ ამას ვამბობთ რომ და ირწმუნონ საკუთარი თავის და ამდენი ხნის ჩამოყალიბებული ეს ნიჰილიზმი რომ შენ ვინ ხარ, ვინ გეკითხება, მე როგორც მინდა ისე გადავწყვეტ და შენ მიხვალ თუ არა არჩევნებზე, შენი ხმა მაინც ისე ისე გამოვიყენებ შენ ხმას როგორც მე მინდა, ამას აკეთებს ხელისუფლება უკვე რამდენი წელია, რამდენიმე ათეული შეიძლება ითქვას. უბრალოდ რა არის იცით, ჩვენთან ყველა პოლიტიკური პროცესი და ზოგადად რეალური ცხოვრება, რაც მის არასწორი აქცენტებით, იგივე დღევანდელი სასამართლო პროცესები, ხო? სააკაშვილმა თავისი პოლიტიკური ხარკი გადაიხადა. ხო, უკვე და მისი გასამართლება, რაღაცა გაუგებარი ბრალდებები, ჩემთვის გაუგებარია, უბრალოდ მე სერიოზულ რაღაცა დოკუმენტებს ველოდი ბრალდების მხრიდან. ხო, თქო, ბევრი ადამიანს ჰქონდა ეგ გაცდა, რომ რეალურად არსებობს. ნუ, დამენა, ხო, თუ ისეთი, ნახეთ, ეს კაგების მეთოდი იყო და დღესაც ასე გრძელდება, რომ ვილაპარაკოთ ბევრი თქვა და ეხლა ტაშტი გატყდა და მართლა გატყდა, ხმა ხო გავარ და არა, რა მნიშვნელობა აქვს იმას? დაამტკიცებ თუ არ დაამტკიცებ, უბრალოდ ბევრი რაღაცა ისეთი, მე არასოდეს რო არ დამ ჯერებია პირადად, მაგრამ ნახეთ იმდენად არის დისკრეტირებული. რუსეთმა იმუშავა ძალიან კარგად. ხო, საზოგადოება მიხეილ სააკაშვილის მიმართ აქვს გარკვეული განწყობა ჩამოყალიბებული. მიუხედავად იმისა, რომ ან გააკეთა ბევრი რაღაცა და ბევრი რაღაცა არ გააკეთა, რომელიც შესაძლებლობაც ჰქონდა და ბევრი რაღაცა არ იყო ძირეულად შეცვლილი და ამან გამოიწვია, რომ ძალიან მალე ჩამოინგრა და არ გაუჭირდა ოლიგარქიულ სისტემას, რომ ეს გაეფუჭებინა, იმიტომ რომ შინაგანი ცვლილებები არ იყო მომხდარი, იმიტომ რომ ძალიან რთული იყო. პირველ რიგში განათლების რეფორმა უნდა ჩატარებულიყო, სამოქალაქო თვითშეგნება უნდა გაღვიძებულიყო ადამიანში, იმიტომ რომ ძალიან ნადვილია გაუნათლებელი და დაბეჩავებული ადამიანის მართვა და ჭკვიანი და ძლიერი არ მოქალაქეს შენ ვერ მართავ. აი, ახლა მომავალში რა უნდა მოხდეს, რომ უკეთეს იყოს ხვალ, აი, ერთი ხელის მოსვლა, არა, რა თქმა უნდა, მას ისეთი განათლების საქმეს განათლებული ადამიანები და არა კარგი მენეჯერები აკეთებდნენ, ეს ხაპარია. არ შეიძლება ეგეთი რაღაცა, იმიტომ რომ პოლიცაბჭოში ყავს თუ რაღაც კარგი ტიპი, რომელიც რაღაცა მენეჯერის კურსები აქვს გავლილი, ის განათლების სისტემაში ვერ გააკეთებს რეფორმას, გაცილებით ღრმად ცოდნა და რაღაცები ჭირდება კიდევ. უბრალოდ მე იმის იმედი არა მაქვს სასამართლოზე, უბრალოდ მე აღარ უყურებ, ბოლოს ვეღარ უყურებ, რა აზრი არ აქვს, ვერ ხვდები რა შოუ რა უნდა, ვინ რას აკეთებენ ამით. რომ გასაგებია ადამიანს უნდა კონდეს უფლება, თან პოლიტიკური მაღალი რანგის პასუხისმგებლობა გვაქვს, იმიტომ რომ ეს არის, არ არის, ნუ მოდი, ნუ შეგვეშინდება ვთქვათ, რომ ჩვეულებრივი პატიმარი, საკმაოდ მაღალი რანგის პოლიტიკური ფიგურა, ყოფილი პრეზიდენტი და ყოფილი მთავარსარდალი არ არსებობს. ხო, გადავხედოთ ახლა ჩვენს როგინდა მიუბაძოთ დემოკრატიულ ქვეყნებს, იქ ყოფილი მთავარსარდალი არსებობს რაღაცა პოლიტიკური თანამდებობები, რომლებიც მუდმივად რჩება გარკვეული რაღაცა პასუხისგებლობები მათ მიმართ და მათი მხრიდან საზოგადოების მიმართ. ჩვენ ეს არ გვაქვს ეს კულტურა სამწუხაროდ და არც გვიცდია რომ შეგვეძინა და არც ერთი მასმედი ამ მიმართულებით არ აწვდის საზოგადოებას ინფორმაციას. საკმაოდ მაღალი პოლიტიკური ფიგურის სასამართლო უპრეცედენტო პატრიციო კოლეგამ აღნიშნა ჩვენს ისტორიაში, ხო, არ ყოფილა ესეთი რაღაცა, იმიტომ რომ ბევრი მაღალი პასუხისმგებლობის და მაღალი თანამდებობის პირი ყავს ჩვენ დამნაშავე უახლოეს წარსულში, რომელსაც პასუხი არ აგეს, ისე წავიდნენ რომ არავინ არ მოსთხოვა პასუხი და ის რომ ივანიშვილი ჩაჯდება და გაიქცევა, სულ არ მაქვს მაგისურული რომ გაიქცევა, ეს უნდა დაისაჯოს. ყველამ უნდა ააგოს პასუხი ჩადენილი დანაშაულზე. დაუსჯელობის სინდრომი, დაუსჯელობის სინდრომი ეს არის, რომელიც ამ ქვეყანას აჩანაგებს. ხა ის სასამართლო, ხა თქვენ თუ გონიათ რომ სამართლიანია, რაც დღეს გვაქვს ჩვენ და რა მასში შოუშიც ჩართეს, ასე თქვა, ხელისუფლებამ რა თამაში ეწევიან უკვე ბევრი რაღაცა შეიძლება იფიქრო ადამიანს. მე მაგალითად
საზოგადოების აქტიურობაში ხედავ ყველაფერს, რომ რიგ გარეშე საპარლამენტო არჩევნები უნდა მოითხოს საზოგადოებამ, ისევ ჩვენ, თუნდაც რეფორმატორებმა თუ თანადო. თუ ისევ გაყალბდა, თუ ისევ შეარჩია. მე არსებობს მაგის პრეცედენტი, უთოს აქვს თუ არ ვწდები ამის ინსტიტუტი, რომ ჩატარდეს უცხოელი დამკვირვებლების მეშვეობით არჩევნები და არ გაეკაროს არც მოქმედი პოლიტიკური პარტია ხელისუფლება, არც თქვათ ოპოზიცია, იმიტომ რომ არ უნდა კონდეს საშუალება წვდომა, ასე თქვათ, იმ საარჩევნო რესურსებზე. და ნახავთ მერე, ვინ მიიღებს რამდენ ხმას. საზოგადოება რა ანუ ზედმეტი ძალადობის გარეშე როგორ არჩევანს გააკეთებს. თუ საპარლამენტო არჩევნები არ ჩატარდა რიგ გარეშე და თუ არ შეიცვალა მართველი კლასი, არაფერი არ გვეშველება, რა ილუზია გაქვთ. ხო, იმიტომ რომ მიხეილ სააკაშვილი რო გამოვა, რა გონია ის ისევის რესურსი აქვს ქვეყანაში, რომ მოახდინოს ის, რაც 2003 წელს დაი. გაცილებით დიდი რესურსი იყო, ადამიანური რესურსიც, პროფესიული რესურსი, დღეს ეს აღარ გვაქვს სამწუხაროდ. და ძალიან კატასტროფული მდგომარეობა ამის გაცნობიერება, არა მხოლოდ იმიტომ რომ ხშია და გწურია და ყველაფერი გაგვიძვირეს და ყველა გარბის, ესაა კატასტროფა. ჩემთვის გამოსავალი ეს არის, რა თქმა უნდა, ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები, რომელიც ჩატარდება საერთაშორისო ორგანიზაციის მიერ, ეუთო იქნება ევროპარლამენტი, არ აქვს მნიშვნელობა, სადაც არ გვექნება ქართველებს შეხება. და საერთაშორისო იგივე სასამართლოსთან მიმართებაში, რომ არ უნდა ჩაატარონ ქართულმა მოსამართლებმა სააკაშვილის იმდენად რეზონანსული და მნიშვნელოვანია, უნდა ადრეც თქვი თქვენს ტელევიზიაში, რომ ბოლოს და ბოლოს დავწყნარდეთ, რომ მართალია თუ მტყუანია ეს ადამიანი, რომ ეს რა თქმა უნდა სიმართლე აუცილებელია, იმიტომ რომ მე მის ბევრ საქმეს ძალიან დიდ პატივს ვცემ, რაც გააკეთა, რაც გააკეთა ცუდი და შეეშალა, ეს შეეშალა მისთვის, ამერა სახელმწიფოებრივი თვალსაზრისით შეცდომა იყო, რომელმაც ჩვენ ძალიან დიდი ხარკი გადაგვახდევინა, ხო? ესეც ესე მარტივათაც ნუ შევხედავთ საქმეს. ამიტომ ეს უნდა მოხდეს, რომ ჩვენ დავშვიდეთ, დავწყნარდეთ და ვიცოდეთ, საკუთარ თავთან ვიყოთ მართლები. თიც გავიშვეთ და დაუქნევთ, თიც თუ მადლობას ვეტყვით. ძალიან დიდი მადლობა ბატონ მიხალის. თქვენ როგორ ფიქრობთ, რა არის საჭირო უკეთესი ხვალინდელი დღისთვის? ე თქვენი ხედვა და თქვენი პარტიის როგორია? კი, ეცეზე სიაგული დამღუპელია. ეს არის მთავარი და აქედან გამოვიდეთ, ასე ვფიქრობ. რაც გააკეთა ადამიანმა, მშულობა არ აღგვინება ეს. ვაფასებთ, მე პირადად ამ ადამიანის რესურს გამოვიყენებდი, სიამოვნებდი და დავიხმარებდი, რომ უკეთესი რეალობა მქონოდა, მაგრამ არა ისე როგორც შეგეუნებიან ხომ, რომ ისევის პერიოდთან დავაბრუნოთ. არ რატომ, უბრალოდ ადამიანები არსებობენ, ადამიანები გამოთარდნენ, ლიდერები, სხვა ლიდერები გამოჩნდნენ უკვე და ამ ლიდერებს დავეხმაროთ, მოდის უკვე ერთად. აი ეს არის მთავარი ამოსავალი და სოლიდარობა ერთმანეთის მიმართ. ის დამოკიდებულება, რომ მე შედაგეხმარები და ჩვენ საქართველოს დავეხმარებით, ძალიან კარგი იქნება. მაგრამ დღეს ჩვენ ამ ქვეყანას რა ქვია ეგრე გავიგეთ? ორი გვარის გარშემო კიდევს ყველა მგერი და საქართველოსში ვარ თუ ამ ადამიანების ქვეყანაში ვარ, მე ვერ გამიგია, მაგრამ მე რო ვცდილობ და ნიჰილიზმი მკითხეთ საერთოდ ვეგი პასუხეთ. მე რო ვცდილობ და ეს ნიჰილიზმი რო დავძლიო. ეს ნიჰილიზმი დაძლიო როგორ? ადამიანთა კომუნიკაცია. აი ეს კარდაკარი, რომელსაც ძალიან ხშირად ვახსენებ, კიდევ ბევრჯერ ვახსენებ, ყველაზე მნიშვნელოვანი სწორედ ეს არის, რომ საზოგადოებასთან ურთიერთობა არ არის მარტო მედია და სხვა სიმს, არამედ პირდაპირ უშუალოდ კონტაქტური კომუნიკაცია უნდა ქონდეს ადამიანთან. იქ ხედავ შენ ადამიანს მოწოხარ თუ არ მოწოხარ, იქ ხედავ შენ ადამიანს რა უნდა და რა აწუხებს, იქ ხედავ შენ ის ნიჰილიზმი, რომელიც ამ ადამიანს აქვს, უფრო თუ არ უფრო. იმიტომ რომ მე ასე ვფიქრობ, გამორიცხულია 23 წელს ასაკში ადამიანმა 4000 მაიოს ისე, რომ თეთრი არ დახარჯოს, თუ არა ის ადამიანს დაარწმუნო, რომ მე შეიძლება გავაკეთებ ამას. და სწორედ ამიტომ არჩევნების მესამე დღეს ზუსტად რაოდენობა გვიცოდეთ ჩემი ფრაგის თქვი, რომ მიუხედავად შეიძლება მარცხისა თუ გამარჯვებისა, თუ მე გავიმარჯვე, შემთხვევის გამარჯვება იყო, მე საკუთარ თავს ვაცხადებ ხალხის დეპუტატად. იგივე საქმეს გავაკეთებ ზუსტად რაც გამკეთებდი და გამარჯვების შემთხვევაში. გზა არის გასაკეთებელი, გზაზე ვიხმაურებ და საზოგადოებას დავეხმარები, რომ ხმა საქართველოში მივიტანო. ნებისმიერ სხვა საკითხთან მე ადამიანს შეაწუხებს. აქედან იწყება პოლიტიკა. პოლიტიკა თუ აქედან არ დაიწყე, აი დღეს უკეთ ასე ვიქნებით. ვიღაცა ჩამოვა, ან ვიღაცა წავა, ვიღაცა გააფუჭებს, ან ვიღაცა გააკეთებს და სწორედ ამ აკეთებულზე გააფუჭებულზე უნდა ვისაუბროთ და მე არ ვფიქრობ, რომ მე ვარ რიგითი მოქალაქე, რომელიც ამ პლატოზე ისაუბროს. მე და თქვენც ვართ ადამიანები, რომელსაც გვაქვს ხმა კიდევაც და ხმას ავიმაღლებთ. აი ეს არის ძალიან მოკლედ. ძალიან დიდი მადლობა მობრძანების სტუმრებს, მადლობას ვხდი. ეს ხო გადაცემა ცხელი კვირა ტელეკომპანია ახალზე, მე დავით სირდავა და გემშვიდობებით შემდეგ შეხვედრამდე.